თილის გადაცემა განთიადი დაგიბრუნდათ კვლავ პირდაპირ ეთერში გადაცემის მომდევნო სტუმართან ერთად სიამოვნების წარმოგიდგენთ მას არჩეულობრივ ქალბატონი გვეწვია დღეს პოეტი, ესეისტი, ფილოლოგიის დოქტორი, ქართული უნივერსიტეტის პროფესორი, ლიტერატურათმცოდნე ქალბატონი ქეთევან შენგელია. დილამში დავის ქალბატონ ქეთევან. მოხარული ვარ, რომ კვლავ ხვდებით ჩვენს სტუდიაში, იმით უმეტეს მაშინ, როდესაც უნდა ვისაუბროთ არჩეულობრივ პიროვნებაზე, ყოველსათვის ძვირფას ადამიანზე. მრავალმხრივი ნიჭი დაჯილდოვებული პიროვნება გახავთ, როგორც ყველასათვის ცნობილია, პოეტი, მწერალი, დრამატურგი. თამაშ ჭილაძეს გუშინ დაბადების დღე ჰქონდა. და ქალბატონ ქეთევან, რომ გვესაუბროთ მისი შემოქმედების შესახებ, რა გზა განმობატონა თამაშმა დღეს, რა სიახლეებია მის შემოქმედებაში და ზოგადად მის პიროვნებას? ბატონო, მივესალმები ჩვენს მაყურებელს დიდი პატივისცემით. და პირველ რიგში მინდა მიულოცო თამაშ ჭილაძის დაბადების დღე, მართალია გუშინ იყო და უსურვო დიდხან სიცოცხლე გაგვაღო. და გარდა ამისა, მე მინდა მიულოცო ჩემი სტუდენტების სახელით ვისარგებლებს შემთხვევით და გუშინ მქონდა სწორედ ამაზე საუბარი მის შემოქმედებაზე და დამაბარეს, რომ ძალიან გთხოვთო ტელეეთერიდან მიულოცეთ თუ არის შესაძლებელიო. ასე რომ ეს ყველასათვის საყვარელი მწერალია, დიდი მწერალია. მან შექმნა განსაკუთრებული სივრცე, თავისი პატარა ქვეყანა ააშენა კულტურულ სამყაროში, ქართულ კულტურულ სამყაროში და ეს არის უკვე არა მარტო ქართული მწერლობის, არამედ მსოფლიო მწერლობის საკუთრება. ვეცით, რომ მისი სახელი კარგახანია გაცდა საქართველოს საზღვრებს, მაგრამ მთავარია შენ ქვეყანაში რას აკეთებ და შენი ქვეყნისთვის რას წარმოადგენ, ხომ? დიდი კლასიკური მწერლობის ღირსეული გამგრძელებელი გახლავთ თამაშ ჭილაძე, არის უდიდესი მწერალი. მრავალმხრივი შემოქმედი გახლავთ, ისეთივე მნიშვნელოვანია ლიტერატურის მოყვარული ადამიანებისათვის მისი პოეზია, მისი რომანები, მოთხრობები, როგორც დრამატურგია, როგორც ესეისტიკა. და ძალიან ადრე გამოვიდა ლიტერატურულ ასპარეზზე, როგორც კი დაამთავრა უნივერსიტეტი 1954 წელს, ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტი. უკვე 56 წელს გამოიცა მისი პირველი პოეტური კრებული. თუმცა უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში 1951 წელს უკვე დაიბეჭდა მისი ლექსები, პირველი ლექსები და იქიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე, აი ლიტერატურული პალიტრა მაქვს მეხლათან წამოღებული, რომელიც სულ რამოდენიმე დღეა გამოვიდა. აქამდე ესე აქტიურად მოღვაწეობს და ჩართულია არა მარტო თავისი შემოქმედებით ქართული კულტურის სამსახურშია, არამედ საზოგადოებრივი საქმიანობებითაც ხშირად იყო დაკავებული. ისეთ არიან მწერლები, რომლებიც ამისთვის ვერ იცლიან და მხოლოდ თავის მაგიდასთან არიან, თავის სამყაროში არიან ჩაკეტილნი და კი, ასევე დიდ ლიტერატურას ქვნიან. ოღონდ განმარტოებით და განცალკევებით დგანან საზოგადოებასთან, თუმცა წერლური განაცხადი საზოგადოებასთან ახლოს ყოფნას ყოველთვის გულისხმობს, მაგრამ აი თამაშ ჭილაძე უთმობდა თავის დროს საზოგადოებრივ მოღვაწეობას, ის როგორც კი უნივერსიტეტს ამთავრებს, რამდენიმე წლის შემდეგ უკვე არის ჟურნალის კარში მოღვაწეობს და განყოფილების გამგეა. ამის შემდეგ 64 წლამდე, ამის შემდეგ უკვე ეს არის რუსთაველის პრემიების კომიტეტის პასუხისმგებელი მდივანი. შემდეგ უკვე 73 წლიდან უკვე ის არის ჟურნალ საბჭოთა ხელოვნების მთავარი რედაქტორი. 91 წლის მერე უკვე მწერალთა კავშირში არის ის, მწერალთა კავშირის გამგეობის წევრი ერთ-ერთი მდივანი. და ბოლოს უკვე ლიდერი ჟურნალი იყო, ჩვენ ვიცით, ყველა 1924 წელს დაარსდა ნათობი, წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა ჟურნალ ნათობს. სამწუხაროდ ახლა ამ ისტორიულ ჟურნალს დღეს საარსებო წყარო გადაკეტილი აქვს. მე იმეც მიმედოვნებ, რომ ეს აღდგება, იმიტომ რომ იყო რედაქტორი და დღემდე არის, რა თქმა უნდა, საბუთების მიხედვით, მაგრამ ერთი სასიკეთო მოვლენა მოხდა, კულტურის სამინისტრომ დააფინანსა, გამოყო უფრო სწორედ, გამოყო ეს არ აქვს ფინანსები სამი ჟურნალისტვის, მათ შორის ორი უნდა ყოფილიყო ლიტერატურული ჟურნალი და სავალალო მიანდო მწერლებს ამის გადაწყვეტა და სავალალო სიტუაციაა და ძალიან სამწუხაროა, რომ გულგრილობის მსხვერპლი გახდა ჟურნალი და სწორედ აი ამ ორ ჟურნალში ვერ მოხდა ეს ნათობი. ხლა ეს სხვა საკითხია, მაგრამ თამაშ ჭილაძე ის პიროვნებაა, რომელიც მთლიანად ჩართულია ამ ყველაფერში და ამას გვერდს ვერ აუვლით ამ პრობლემას და ასე რომ საჭირო როტო საკითხი
Da, sa interesuva, čem tu si srodzac pcerao su svojim kitu, a srume s personaže bi Huark Guanant, kveno, i sam bopsrom, kad su obrio ba Sara Martos ne obriva tam di treben personaže bi, ali vam srdijan gide ba cric obriva, to je gim istvis, mi je gomori sam paro da je čo in tanometro je sam paro, titk mi serti da igi ves, erti anim tli ani am tutjeri opa literaturac da opac čo u nebri. Kako da je kitala naši je zljeva Roma bi sa obro tušo tanu, bilo u skolu sa batoni tamo za jeris dramaturgi hom. Da, tko je zerili kako tamo ste tako šrebt, mi s dramaturgi jeste tako širebi. Arabeti su na loani balahe bi, a jes mi kvar salijan jes pjesa. Ti si pjesa mi tamo spektakle bi cari stati mu. I, maču što je što je da je ga polu perioći, pa to na robot na datke. Дајдга аквариуми Руставелис сахелобис сахелцифо театрши 65 წელს მანამდე დაიდგა თავფარავნელის ბალადა შემდეგ დაიდგა მოულოდნელი სტუმარი ძალიან პოპულარული იყო ასევე რუსთაველის სახელობის თეატრში დაიდგა როლი დამწყები მსახიობი გოგონასათვის ახლა ვისაც ეს სპექტაკლი უნახავს მე მაშინ პატარა ვიყავი და ნახე და დღემდე არ ამომდის თვალიდან თათული დოლიძის თამაში მთავარ როლში და ხო არაჩვეულებრივი სპექტაკლი იყო დაუვიწყარი ასევე დაუვიწყარია ერთ-ერთი მისი ბრწყინვალე პიესის მიხედვით კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრში დადგმული ბუდე მეცხრე სართულზე ორი პერსონაჟი წარმოდგენილია ორი პერსონაჟი და ქალისა და მამაკაცის ურთიერთობის ყველა მხარე არის ნაჩვენები ძალიან საინტერესოდ ძალიან უცნაურად ხა ყველა დიდ ქვეყანას და ამაზე თამაშჭილაძე საუბრობს თავის ბრწყინვალე წერილებში სადაც თეატრს ეხება ყავს თავისი დრამატურგი რომელსაც აქვს თავის თეატრი ასეთი ქონდა იყო შექსპირის თეატრი ხო ასეთი იყო ჩეხოვის თეატრი მე ვფიქრობ რომ თამაშჭილაძემ ძალიან დიდი განაცხადი გააკეთა დრამატურგიაში მან დაუბრუნა რამოდენიმე მწერალთან ერთად ევროპული სუნთქვა ქართულ ლიტერატურას დააბრუნა ის თავის ძირითად ფესვებთან ქართულ ფესვებთან და ამავე დროს ევროპული სუნთქვაც თან ახლავს ხოლმე ამ ყველაფერს. ვიცით ხომ საბჭოეთმა ბოლშევიზმის შემოტანამ რა შემოიყვანა? შემოიყვანა გმირები, რომლებიც იყვნენ ძალით მოგონილი ხელოვნური გმირები, რომელიც მარტო ამ ბოლშევიზმის ეპოქისთვის იყო მოსარგები და აი ამ ყველაფერს ამსხვრევს თავაშჭილაძის შემოქმედება და გმირად შემოჰყავს ადამიანი, ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც არის ემოციებით სავსე, ფიქრით სავსე, რომლის სამყარო შეიძლება ცხოვრების ცეულად არ იყოს დამუხტული, მაგრამ მისი სულიერი ბიოგრაფია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო და გვეუბნება მწერალი თავისი პიესებით, რომ ადამიანი ძალიან მთავარია თავისი ნაკლითაც და თავისი ღირსებითაც. ჩემთვის ძალიან საინტერესოა ის, რომ ის თამაშჭილაძის შემოქმედება მიეკუთვნება იმ წერლების შემოქმედებას, რომლებმაც არამარტო აჩვენეს ქალი და დიადი ქალი, არამედ დადგნენ ქალის მხარეს. თამაშჭილაძე, იცით, აი ბოლომდე უშურველად ქალის მხარეს არის. მან ესე ხელში აყვანილი ატარა ქალი თავისი ღირსებით, თავისი ემოციებით, თავისი პრობლემების მიმართ დამოკიდებულებდა, როცა
დიდიმ წერლის ნაწარმოებს კითხულობ და ხვდები რომ აჩვენებს რომელიმე ქალის ბიოგრაფიას ხო ძალიან დიდრულად შეიძლება დიდმა მწერალმა ქალი წარმოაჩინოს და ეს ყოველთვის არის მწერლისთვის სატრფიალო საგანი. იქ ყოველთვის ჩნდება ხოლმე ისმის კითხვები რომ აი ამ ქალს ცხოვრებაში ეს რომ არ ექნა, იქნებოდა თუ არა უფრო ბედნიერი, აი იქ რომ ფეხი არ მოსტეხოდა რამეზე და არ წაეფორხილა, თუ შეძლებდა მისი ცხოვრება სხვანაირ ყოფილა. თამაშ ჭილაძესთან ისეთ ასეთი კითხვები არის მის. ის თავიდან ბოლომდე აჩვენებს ქალის სულიერ კატასტროფებს, ან ყოფით კატასტროფებს და ყოველთვის გვეუბნება რომ რამე რომ არ მომხდარიყო და ან თუ რამე არ ხდება, იმიტომ კი არ არის ის ამ დღეში, იმიტომ კი არ არის ტრაგიკული. არამედ ცხოვრებაა თავისთავად ტრაგიკული, როცა ფიქრიანია ადამიანი, როცა გზნობისმიერია ადამიანი, როცა განიცდის გარე სამყაროს, ბუნებას აღიქვამს ისეც, როგორც მას უნდა რო იყოს და ამ დროს ცხოვრება უნგრევს ამ ყველაფერს, აი ეს იწვევს ტრაგედიას და აი ამ ყველაფერს შესანიშნავად წარმოუდგენლად კარგად აჩვენებს თამაშ ჭილაძე და ის გვეუბნება, რომ ყველა ადამიანი, რომელიც ფიქრიანია, დარდიანია, რომელსაც აწუხებს სიყვარული, აწუხებს სამშობლო, აწუხებს მარტოობის განცდა, ის ყველა გმირია, იცით, იმას ყველას აქვს თავისი განსაკუთრებული სულიერი ბიოგრაფია. მე ვფიქრობ, რომ თუ კი საქართველოს უნდა, რომ ერთი ნაბიჯი კიდევ თეატრის ისტორიაში ზევით გადადგას, ჩვენც უნდა გვქონდეს თამაშ ჭილაძის თეატრი და ყველა ის მნიშვნელოვანი პიესა, რომელიც დაიწერა, ძალიან ბევრი პიესის ჩამოთვლა შეიძლება ახლა, მარტომ ეს არ არის ხომ? აი იქ უნდა გასცენიორდეს და იდგას. ბოლო დროს კიდევ ერთი დაიწერა, კიდევ ჟირაფის რქები, თუმცა ადრე იყო დაწერილი, მაგრამ მერმეში გამოქვეყნა. მე მივესალმები, რომ ეს ჟურნალის გამოვიდა ახალი, დაბადებულია ჟურნალი ქუთაისში არსებობს და აი იქ დაიბეჭდა ეს ჟირაფის რქები და ძალიან მომწონს. კიდევ როცა შუქიქრება, 3-4 კვარტეტი, ძალიან მომწონს სიზმრების ახსნა და რა ვიცი, ხა ბევრის ჩამოთვლა შეიძლება. დრო არც ისე ბევრი გვაქვს. მისი სამწერლობო იმ შესახებაც რომ გვესაუბროთ, ყველა მწერალს თავის ხელწერა აქვს. იცით რა არის სამწერლო ენა? არის ძალიან დახვეწილი, მე ვიტყოდი არისტოკრატიული სამწერლო ენა, ისეთი როგორიც ქართულ ენას შეეფერება. აქვს ისეთი ენა, როგორთაც უნდა წერდეს თანამედროვე დიდი მწერალი და უფრთხილდება ძალიან თითოეულ სიტყვას, უფრთხილდება ძალიან ქართულ აზროვნებას, იმიტომ რომ მწერალი სიტყვით აზროვნებს და ყოველი მისი შემდგომი ციტატა თუ ნააზრევი არის საკმაოდ დახვეწილი და ძალიან ლამაზად წარმოდგენილი. ის არა მარტო სწორი ქართული წერს, ახლა ამაზე ცოტა უხეხილია ლაპარაკი თამაშ ჭილაძეზე, როცა ვსაუბრობთ, არამედ ძალიან ლამაზად წერს და ძალიან ემოციურადაც წერს. მისი სიტყვა არის ძალიან ცოცხალი და ძალიან ემოციური და როდესაც თანაგანც და არის ესეთი რომ გიხარია რომ გითხულობ. ესეთი ხა როგორც ბძანეთ წაგან ბატონი თამაზის შემოქმედება საქართველოს ფარგლებს დიდი ხანია გასცა ხომას ყველა იცნობს. ან რამდენადაზე არის ნათარგმნისი ნაწარმოებები და სად არის გამოცემული ეს ნაწარმოები? იცით რა არის? აი ეს წეღან რომ ახსენე მე ეს ბრეიგელის თვარი, როგორც კი გამოვიდა, მაშინვე დაიწერა რეცენზია. ჩვენთან ხანდახან ესე არ ხდება, იცით, გამოდის კარგი რომანი, გამოდის კარგი პიესა იწერება, კარგი პოეტური ქმნილებები და იმ წუთში არა, კრიტიკას და რეაქციას. როგორც კი გამოვიდა, იმ წუთში დაიწერა რეცენზია და იმ წუთში რას შესთავაზეს რომ მას ინტერვიუ მიეცა კოლუმბიის უნივერსიტეტისთვის. ეს ერთი. გარდა ამისა, მანამდეც არაერთ ადგილას არის თარგმნილი. თარგმნილია ინგლისურად, გერმანულად, ფრანგულად, თარგმნილია ესპანურად, რუსულად, აჰა, სომხურად, აზერბაიჯანულად, ბალტიისპირეთის ქვეყნებში არის სამივე ქვეყანაში თარგმნილი, ჩეხურად, ბულგარულად, შეიძლება რაღაცა გამომრჩა ახლა რომელიღაცა ენა, მაგრამ ძალიან ბევრ ენაზე არის თარგმნილი ცალკეული მისი თხზულებები და თქვენ შესაბამისი გამოხმაურებაც მოყვა.
Пирадат ме е хла да ромелит сме квар што кое ок ви се опреам арабети сунелван. Бала хабз да е се кали сте ма ста обрунда би кад схаде псицит од хомос дати цели се Маријами. Ром Џулијет асроли асит цели кали сте сари сте цели Џулијет асасаки арабс. Хвај рого рукарс хо рого рукарс кали. Чиј шеф да сме арни да ром се таум ши добро тертмент ром арт патим тегнише се хе промелит амбал дрос камоит се чем театри а се куја ам тегнис хом ки ва тоа но е чем театри за гардам се амин да од кором ајам болнот лепши оржер камоит да тамаш делат сорта ма оли са картос мат се мгамо са во отоме експто ме оли ма патет оржер да палитра елис ми ерари камо се мулте и карише соли удите си нацили ми се шемо коменде би сам експто ме олепши ама ای کاری سه استیکات سه استیکات زمین ماستاری چون ساوا باری پسکنواله سه بیاد است صورت تا ایم سه بیتان داد تیری لبیتان ام دراماتورگ است رومی است که این کیت ختام تیکشیاری شسولی تیری لبی پیروز دادی قصیت قایق دراماتورگیس پریبلم ابز ساوا پروبس آفتوری اکاری سه روسی مانچگالا جزت تیری چون یوسا قارنسیم ساخته بیا قبل است بیش تو مانیشون زیاریس تیری لیم خیلی تو مانیشون ماستان ساوا باری آریس اینترویو اگرکدوم از همولی آریس روبرت استورواز از ایرلی دیدی کامدیوگرافی اساتید ایرلی آریسیک ساوت سرات ساینت ارسوت ایرلیا آخرگذار دراماتورگ بتن ساوباری آسه افتخار لبشی می ترلی مسهم زاری رو می تسمع تو تسلیت ایرلیا داد زالیم به اطلاعاتیاس می بره بتامیس کن آریس کی دو رامو دنیم میسی پیست شیطانی آمته ایرلی بتن ارتاد تسلیم زالیم ساینت ارسوت ایگنیا زالیم ساینت ارسوت ایگنیا ریس است رومین ملکس خمرگاد سمتیت ای چون ساوبریس می ترلی چون ساوبریس می ترلی ای Ամիս մի ուղոս է պատոնք ամտանց, ապտեմ իտկեզ է մաղորը մուսը դարջ։ Իվ ատոնով այս ամողը բոլի մաքսատ էրդերթի տարելեկսին։ Շուաղամիս ասիղույ ձեպս թիտքոս, դավից գեպուլի գոլած ուխիլի, մոչի դեպուլի ծասադա Բիդի մատլով, ուղում եսի մատլով, ուղում ուղզանը գրսի սաղգրիսույի, չույնք իր որդվոմ թել տելևզի սախելի պատոն թանուս ուղոցով դապատեպիս խես, բնեպրիվ պիրոլակի ճամթելովոզնում խինելովոզում սուրապտա դետխան սիտ